კუბის სავიზო განაცხადის პროცედურები შემდეგნაირია. ნაბიჯი პირველი, დოკუმენტების მოწესრიგება, საჭიროა მგზავრობის პასპორტი და მოსაკრებლის გადახდის ქვითარი. 7 დღით ადრე გაფრენამდე საჭიროა რეალური ფრენის და სასტუმრის ჯავშნები საიმიგრაციო ფორმის შესავსებად. ნაბიჯი მეორე, აპლიკაციის შევსება. აპლიკაციის შევსებისას დასაწყისშივე გთხოვთ სავიზო მოსაკრებლის ქვითრის ატვირთვას. სანამ ქვითარს არ ატვირთავთ, აპლიკაციის ფორმას ვერ დაასრულებთ. ნაბიჯი მესამე, ეს არის სავიზო განხილვა და მეოთხე ნაბიჯი, ელექტრონულ ფოსტაზე ვიღებთ ელექტრონულ ვიზის კოდს, ასევე იმავე ელექტრონულ ფოსტაზე გვეგზავნება ბმული, რომელიც მოგზაურობამდე ზუსტად 7 დღით ადრე უნდა შეივსოს. ეს არის სპეციალური საიმიგრაციო ფორმა დივიახეროს დასახელებით, გამგზავრების დეტალები, ფრენა, სასტუმროს და ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლის შევსების შემდეგაც ელექტრონულ ფოსტაზე ვიღებთ ელექტრონულ ვიზას PDF ფაილად ფორმატით. კუბის ონლაინ ვიზა საკმაოდ მოქნილი ვიზაა. მისი გამოყენება შეგიძლიათ ერთი წლის განმავლობაში და მოიცავს 90 დღის პერიოდს. ვიზა არის ერთჯერადი, მისი გამოყენება შესაძლებელია გაცემიდან 12 თვის განმავლობაში და შეიძლება კიდევ 90 დღით გადაგრძელება.